ვინ არის სულიწმიდა? სულიწმიდა ენთუზიაზმი არ არის. ის პიროვნებაა. დიდი ასოებით ჩაწერეთ, რომ სულიწმიდა არ არის არსება, რომელსაც უბრალოდ სიცოცხლის სხვა ფორმა გააჩნია. არამედ ის არის პიროვნება. ყველა პიროვნული მახასიათებლით და ძალით. როგორც ნებისმიერ პიროვნებას, სულიწმიდას გააჩნია ნება, ინტელექტი, გრძნობები და ცოდნა. უნარი უყვარდეს, ხედავდეს და ფიქრობდეს. ესმოდეს და მეტყველებდეს. მას გააჩნია სურვილები. ყველაფერი, რაც არის ძე, არის სულიწმიდაც. და ყოველივე, როგორიც არის მამა, ასევე არის სულიწმიდა. და სულიწმიდა იმყოფება მის ეკლესიაში. როგორია ის? ზუსტად ისეთივეა, როგორიც იესო. თუ წაგიკითხავთ ახალი აღთქმა და იცით როგორია იესო, სულიწმიდაც ასეთია. ვინაიდან იესოც ღმერთია და სულიწმიდაც არის ღმერთი. და მამაც ზუსტად ისეთია, როგორიც არის ძე. თუ იცი როგორია მამა, იცი როგორია ძე. და თუ იცი როგორია ძე, იცი როგორი